უფლებადამცველები ითხოვენ ბახმაროში ხელისუფლების საქციელს სათანადო რეაგირება მოჰყვეს. გავრცელდა შესაბამისი განცხადება, სადაც ავტორები მიუთითებენ, რომ ბეშუმობისა და დიდგორობის შემდეგ ხელისუფლებამ პარტიულ დღესასწაულად ამჯერად ბახმაროში ფერისცვალების დღესასწაული აქცია. უფლებადამცველთა გაერთიანების ხელმძღვანელი ამბობს, რომ საჯარო მოხელეებმა კურორტზე გასხოვებული პოლიტიკური შეხედულების მქონე ადამიანები საერთოდ არ დაუშვა. ნიკოლოზ ჯავანაძის განმარტებით, ადგილზე ასევე მობილიზებული იყო შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეც-დანიშნულების რაზმი, რომელმაც კურორტზე შესვლა ჟურნალისტებსაც აუკრძალა. ჯავანაძე ასახელებს კონკრეტულ საჯარო მოხელეებსაც, გურიის გუბერნატორის მოადგილესა და ჩოხატაურის გამგეობის მაღალჩინოსნებს, რომლებმაც ადგილობრივებს მართველი პარტიის საარჩევნო მაისურები და ქუდები დაურიგეს. უფლებადამცველთა გაერთიანების ხელმძღვანელი ადმინისტრაციული რესურსების გამოყენებაზე საუბრობს და დასახელებული პირების დასჯას მოითხოვს. ეხლა მარიამობა მოდის და ალბათ ეკლესიაშიც არ დაუშვებენ განსხვავებული პოლიტიკური მწამსის ადამიანებს. ეს არის ყველა წარმოუდგენელი ფაქტი, მაგრამ ყველაზე წარმოუდგენელი გახლავთ ის, რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, პოლიციელები არიგებდნენ მაისურებს.